Synevi adres, Trat, Sanuke Shosi Trebi, Aseti, Tragedi, Sinashi, Dres, Globes, Teri Sakartvelo, Dres, Dastiris, Teri Sakartvelo, Ches, Vashkatseps. Veravin ver axnis gangebas khtisas nebas khtisas chen unda vitsodet erti ram rom ჩვენი ვაჟკაცები, ჩვენი შვილები, ცოცხალი არიან, იმათი სულები დღეს დაგტრიალებენ ჩვენ და თხოვლობენ ჩვენგან ჩვენს ლოცვებს. მე მესმის რამდენად მძიმეა ეს ოჯახისთვის. არანაკლებად მძიმეა ეს ჩვენი საქართველოსათვის, ჩვენი სამშობლოსათვის, პირადად ჩემთვის, ჩვენი ეკლესიისთვის, ჩვენი ეკლესიის და ჩვენი ერის სახელით. მიიღეთ თანაგრძნობა და შევთხოვთ უფალს, რომ უფალმა დააწესოს სულნი მათნი, სადაც წმინდანნი და მართალნი განისვენებენ. ამინ. კიდევ ერთი რომ სამზებრებ ამ საშინელი ტრაგედიის შედეგად დაღუპული ჩვენი ჯარისკაცების ოჯახებს და ახლანათსებს უსამზებრებ სრულიად საქართველოს. ეს ბიჭები ჩვენი ქვეყნის უკეთეს მოყვალს შეეძლოთ.